ყველაზე კაი გუნდები საქართველოში რომელია თქვი? რომელია? კერძოდ? ხო. ჩემი კარგი მგონიოდა რომ ვიღაცა. ყველაზე კარგი გუნდი საქართველოში არის დინამო თბილისის აკადემია. იბერია 1999 და ინტერი. თბილისი. ყველაზე კაი საქართველოში გუნდები. აკადემიები? ინტერი, დინამო თბილისი და ტორპედო. დინამო თბილისი, ტორპედო და ინტერის აკადემია. დინამო თბილისი, ტორპედო, იბერია. აზი არ კაი, დავაი. აკადემია იბერია კაი აკადემია ხო. ინტერი, ტორპედო და იბერია. მომე რა გადმომივიდე. რა მაგალითად.